Droibiti samtarobo komisiya amtsutebshi Zugdidis rayonis sopolpokshi adgilobriobs xdeba okupirebulis xinvalis regionis mindebare soplebis shemdeg amjerat komisiis tsevrebi abkhazetis okupatsio khastam debare soplebis mosakhleobas xdebian tavari tema mati problemebia soplebis gazifitsireba da individualuri gamitskhorianeba nizami ari ori ram samachamulis mindebare zogadi problematika akats xdeba es ari ძირითადად გაზის შეყვანასთან დაკავშირებული საკითხები, ეს არის დენის მრიცხველების გამხოლოებასთან დაკავშირებული საკითხები, კეთდება გზები, წყალმომარაგების პრობლემა ამ ტერიტორიაზე ნაკლებად არის, თუმცა სხვა ტიპის საჭიროებები ნამდვილად გააჩნიათ ამ ადამიანებს და იმისთვის ჩამოვედით, რომ მოусმინოთ მათ და 29 ოქტომბერს შემდგომი კომისიის ხდომაზე გავიტანოთ ეს საკითხები, განვიხილოთ და უწყებების მიხედვით დავგეგმოთ რეაგირებასთან დაკავშირებული საკითხები.